Sinoptikos abis monacemebit sašišma ciklonma sakartvelos teritorija datova da amidis mkvetri gauareseba mosalubneli agar aris. Khvalidan kakhetshi gamoidarebs da datbeba. 4 dekembris chatvlit regionshi tbili da unaleko amidia mosalubneli. Ის ციკლონი, რომელზედაც იყო საუბარი, საბედნიეროდ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან შორს ჩამოყალიბდა და იმოძრავა ჩრდილოეთით ჩვენ მეზობელი ქვეყნებისკენ, სადაც გამოიწვია ძალიან დიდი უბედურებები, წყალმოვარდნები, შავი ზღვის აღელვება, ასე ვთქვათ, და ამ აღელვების გამო ეს საქართველოს ტერიტორიებად იქცნობა, განსაკუთრებით შავი ზღვის მიმდებარე რეგიონებმა, სადაც ალვის სიმაღლე, ზოგადად 7-8 მილიბარი იყო. ხვალ ისიც გამოიდარეს და ზიურდა ბრინვალე კახეთში, რომელიც ძალიან მიყვარს ყველა რეგიონებიდან განსხვავებით, იქნება უნალექო თბილი ამინდები, მიუხედავად ამ ყინვისა, რაც ამ საღამოს უნდა დაფიქსირდეს 4 დეკემბრის ჩათვლით, გვექნება ტემპერატურის მომატება, უმეტესად უნალექო ამინდი და მაქსიმალური ტემპერატურა განსაკუთრებით 2 დეკემბრიდან 5 დეკემბრის ჩათვლით იქნება 15-18 გრადუსის ციკლონი.